ძალიან ლოგიკურად ვაგრძელებ ჩვენ საუბარს, იმიტომ რომ წინა ბლოკში როგორც აღვნიშნეთ, წყალი ძალიან მნიშვნელოვანია ორგანიზმისთვის და კანი არის ის ორგანო, რომელსაც ხდება, რომელიც ძალიან აქტიურად მონაწილეობს წყლის მიმოცულაში და კანი ახდენს წყლის აორთქლებას და ასე შემდეგ. ასე შეიძლება რეალურად ძალიან ბევრი რამ აისახება, თუ ჩვენს ორგანიზმში არის პრობლემა. და ასევე კანისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია წყლის ქონა და მასში წყალი ძალიან ბევრია ასევე. და მოდი ამ თემაზე, კანზე და წყალზე ვისაუბროთ ჩვენ სტუმრებთან ერთად. ჩვენი სტუმრები დღეს არიან ქალბატონი თამარ ბანოიძე, მედიცინის დოქტორი, დერმატოლოგი, ვენეროლოგი და თინა თავართქილაძე, ექიმ კოსმეტოლოგი. გამარჯობათ, მადლობა სტუმრობისთვის და მოდი პირდაპირ დავიწყოთ კითხვით, ესეთი კითხვით, ქალბატონ თამართან იქნება ეს კითხვა, რამდენად მნიშვნელოვანია წყალი კანისთვის? თქვენ ნამდვილად სწორად ბრძანეთ და ლოგიკური გაგრძელება იყო თქვენი წინა ბლოკისა, როდესაც სტუდიაში ყავდათ ენდოკრინოლოგი და შინაგან პრობლემებზე, საერთოდ წყლის დანიშნულებაზე ლაპარაკობდა. წყალი მართლაც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პროდუქტია ჟანგბადთან ერთად, ის ორგანიზმისათვის სასიცოცხლო მნიშვნელობას, ნივთიერებას წარმოადგენს. რაც შეეხება კანს, წყალთან დამოკიდებულებაში კანი საშუალებით ხორციელდება, თქვენ რომ თქვით წყლის აორთქლება, ეს არის ნივთიერება და ცვლა, თერმორეგულაცია და ძალიან ბევრი ის მნიშვნელოვანი პროცესი, რომელიც არამარტო კანის, არამედ ორგანიზმის ცხოველმყოფელობისათვის არის საჭირო. ამიტომ წყლის მუდმივი ბალანსის შენარჩუნება ორგანიზმისათვის და მათ შორის კანისათვის მეტად მნიშვნელოვანია. ქალბატონ თამარ, ჩვენ ძალიან დიდ ყურადღებას ვაქცევთ ხოლმე საერთოდ გარეგნული იარსახეს. ანუ ორგანიზმში წყლის ნაკლებობა კანზე როგორ აისახება? რა, როგორ გამოვლინდება ეს? რას მივაქვს? რა არის სიმპტომები? მოგესალმებით, ყურადღება. თუ რა პროცენტული რაოდენობით ნორმალური მდგომარეობის შემთხვევაში უნდა იყოს კანში წყალი, ეს არის დაახლოებით სადღაც საერთოდ მთელი ორგანიზმის 3/4 ეს წყლისაგან შედგება, მაგრამ რაც შეეხება კანს, მისი პროცენტული შემადგენლობა იცვლება დაბადებიდან მოხუცებულობამდე. ახალშობილებში ის ძალიან დიდი რაოდენობით არის, 75-80% რაოდენობით. შემდეგ უკვე ჩვეულებრივ მოწიფულობის პერიოდში 60-დან 75%-ამდე, ხოლო მოხუცებულობისას ეს 25%-ით, მთელი წყლის შემცველობის 25%-ით მცირდება, რაც რა თქმა უნდა აისახება კანზე და დგება სიბერე. ანუ ეს შეუქცეული პროცესია, წლებთან ერთად პროცენტული მაჩვენებლები ასე ნაწილდება. ასე ნაწილდება. რაც გამოიხატება იმით, რომ კანი ხდება მოშვებული, მისი ტურკორი მცირდება, ჩნდება დიდი რაოდენობით ნაოჭები და ვიზუალურად ეს არც თუ ისე კარგი შესახედავია, მაგრამ რას ვისამთ? და აი ის საშუალებები, რომლებიც მიმართულია უკვე ასე ვთქვათ, წყლის პროცენტული რაოდენობით შემცირებისათვის, წყლის ნაკლებობასთან ერთად კოლაგენის გამომუშავება ცირდება კანში, ამიტომ აი ეს კოსმეტოლოგიური პროცედურები, ჩვენი კოლეგა დაგვეხმარება მაგაში, ალბათ უფრო უკეთესად განმარტავს, ხელს უწყობს ამას ყველაფერს. მაგრამ აი ვიდრე კოსმეტიკურ პროცედურებამდე გადავალთ, შეგვიძლია თუ არა წყლის სათანადო რაოდენობის მიღებით დავშვათ გარკვეულ ასაკში ეს პროცესი ან შევანელოთ? ეცეთ რა, რაღაცნაირად დაბერების ის ხარისხი არ მივიღოთ და ნაოჭის და გამოშრობის, თუ მივიღებთ სათანადო რაოდენობით? ის რომ წყალი ორგანიზმისათვის აუცილებელია მისი ფუნქციონირებისათვის და მათ შორის კანის ნორმალური ფუნქციონირებისათვის, ამაზე ვილაპარაკეთ არა ძინა ბლოკში, მაგრამ რაც შეეხება ის რომ კანში არსებული წყლის დეფიციტი, ანუ უჯრედებში არსებული წყლის დეფიციტი, ეს მხოლოდ წყლის დალევით დღეში 2 ლიტრა წყლის დალევით, რომელიც ასევე ინდივიდუალურია და გამომდინარეა ადამიანის წონისაგან და გამომდინარეა იმ ფიზიკური დატვირთვისაგან და იმ კლიმატური პირობებისაგან, რომელშიაც იმყოფება ადამიანი, იმიტომ რომ ყველასათვის არ არის 2-3 ლიტრა, ეს არ არის ეს ნორმა, ხო? აქედან გამომდინარე ცოტა ვერ ხდება სუმთლიანად. მაშინ დავლევდით სუმ ყოველთვის 3 ლიტრა წყალს და არასდროს არ დავბერდებოდით. ნუ ასაკი და გენეტიკა და დნმ მაინც თავის საქმეს აკეთებს, ამდენი წყალს უნდა დავლიოთ. პროცესი, როდესაც წყლის რაოდენობა მცირდება უჯრედებში და მას
ცოტა თითო შევაფერხა. აი სანამ კონკრეტულად თქვა პროცედურებზე გადავალთ კოსმეტოლოგიურზე, რომელიც ხელს უშლის ჩვენს დაბერების პროცესს, ასე ვთქვა, მანამდე სახლის პირობებში ხშირად ყოველდღურად გვიწევს მაკიაჟის გაკეთება, მათ არამხოლოდ მათ ვინც ტელევიზიაში მუშაობთ, არამედ ვინც უბრალოდ საზოგადოებრივ საქმიანობაში არის ჩართული. ხშირ შემთხვევაში შემდეგ მაკიაჟის მოშორება ხდება ტონიკით, მაგრამ არის ისეთი შემთხვევები, როდესაც წყლით ჩამობანვა არ ხდება. აი კონკრეტული რჩევები რომ მივცეთ ჩვენს მაყურებელს, იმისთვის რომ ჩვენმა კანმა აღიდგინოს საკუთარი ძალა და იყოს ბზინვარე, როგორც ჩვენ გვინდა რომ იყოს. როგორ ხდება, რა წესი აქვს მოდი მაკიაჟის ჩამოშორებას, ესეთი პრაქტიკული რჩევა და პრაქტიკული თემა. ესე იგი, ეს არის რატომღაც ყოველას პრობლემა, იმიტომ რომ ყოველამ არასწორი ინფორმაცია აქვს სახის სკანის მოვლის შესახებ, ხო? არსებობს რაღაცა პროდუქტები, რომლებიც არის სკანის ტიპების მიხედვით, ხო, რასაც ჩვენ ყოველდღურად ვიყენებთ. ნებისმიერი პროდუქტი არ აქვს მნიშვნელობა, ეს ხიმიანი სკანის იქნება თუ მშრალი სკანის იქნება, აუცილებლად უნდა ჩამოიბანოს წყლით. იმიტომ რომ კანმა აუცილებლად უნდა ისუნთქოს. ასე თუ ისე მაინც ქიმიურ დანამატებს შეიცავს ყველა ეს პროდუქტი. ანუ ვერენაირი ეს ლოსიონები, მიცელარული წყლები და ასე შემდეგ, რაც მაკიაჟის ჩამოსაშორებლად არის შექმნილი, ასე ვთქვათ, ვერ იძლევა წყლის ჩამობანის ეფექტს, ხომ? არა, რა თქმა უნდა. ეს არის ერთი ადგილიდან მეორე ადგილზე გადატანა იმ მაკიაჟისაც, თვითონ ამ ქიმიური შემადგენლობისაც, მტვერი, გარემო ძალიან დაბინძურებულია. ამიტომ აუცილებელია ის თვითონ პროდუქტები შეიცავს გარკვეულ შემადგენლობა აქვს თავისებურ, რომელმაც უნდა დაშალოს ჩვენი კანის ცხიმი, რომელიც გამოიყოფა მუდმივად, მაკიაჟი, რომელსაც ჩვენ ყოველდღურად ვიყენებთ. ეს თვითონ პროდუქცია შეიცავს ამ ყველაფერს, მაგრამ აუცილებელია ბოლოს უკვე, როდესაც კანი ბამბით არის სუფთა, პირობითაც სუფთა, ის უნდა ჩამოიბანოს მერე თბილი წყლით. უბრალოდ წყლით სხვა საშუალება აღარ არის. არა, უკვე აღარ საჭიროებს, იმიტომ რომ თვითონ ეს პროდუქტი, რომელსაც მაკიაჟის მოსაშორებლად ვიყენებთ, ის ეფექტი მოგცა. კი, რა თქმა უნდა. თქვენ აღნიშნეთ თბილი წყალი. ანუ არა აქვს მნიშვნელობა კანის ტიპი გვაქვს, იქნება ეს მშრალი კანი კომბინირებული თუ ცხიმიანი კანი, თბილი წყალი ამ შემთხვევაში არის. ამ შემთხვევაში თუ უნდა ჩამოვიბანოთ მაკიაჟის მოსაშორებელი საშუალება, კარგი იქნება თუ თბილ წყალს ვიხმართ. მაგრამ უბრალოდ არის ხალხი, რომელიც არ იყენებს სიტყვაზე კოსმეტიკას, რომლებიც უბრალოდ არ აქვთ იმათ ყოველდღიურ რიტმში, ხო, რომ სიტყვაზე დილას ყოველდღე რაღაცა გამკოლი ისა ისო. თუნდაც, ხო. ამ შემთხვევაში კარგი იქნება თუ გაითვალისწინებს ყველა ადამიანი თავისი ტიპის განს. ზოგს უხდება თბილი წყალი, ზოგს უხდება ცივი წყალი. ეს იმის არის, ეს საპონი, ზოგს არ უხდება, ზოგს არ უხდება. იცით, იმიტომ რომ თინათინმა სწორად აღნიშნა, რომ კანის ტიპის გათვალისწინებით არის საერთოდ ყოველთვის, როდესაც გვინდა კანზე მოვლაზე, როდესაც ვლაპარაკობთ, თუნდაც არა მოვლაზე, არა, აი დატენიანებაზე. იგივე მეცხარ მინდოდა გამეგრძელებინა, რომ წყლის დალევით ვერ ვივსებთ ორგანიზმის ქსოვილოვან ბალანს, ამიტომ აი ეს დატენიანება, ეს აუცილებელია. ეს არ არის კონტაქტი, ფიზიკური კონტაქტი შეიძლება მოახერხოთ, ეს თუ რატომაც არა, მაგრამ თუ ამჟამად რაზეც ვლაპარაკობთ, თუ საპნით დავიბანთ ჩვეულებრივ ნორმალურ ტიპის არაცხიმიან კანს ყოველ დღე დილას საღამოს, ნუ ეს საოცარ შედეგს გამოიწვევს. არა, კანი გაშრება და რა თქმა უნდა, ამიტომ აქ აუცილებლად უნდა იყოს. და ერთი მინდა კიდევ თქვა, ჩვენ როდესაც ვლაპარაკობთ რაღაც დამატენიანებელ საცხებზე, კოსმეტიკურ საშუალებებზე, მიცელარული ხსნარი ახსენებთ და სარეცხვი საპონი იცით, რომლითაც დღემდე გრძელდება არამარტო სახის, არამედ ტანის თავის დაბანა, რომელიც შეიცავს 72% კაუსტიკურ სოდას, ამაზე განსაკუთრებულად უსვავ ხოლმე ყოველთვის ხას. კანი ეს არის ნაზი ორგანო, იცით, და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი, ყველაზე დიდი ორგანოა ადამიანის ორგანიზმში. იცით, ის დამცავი, რომელიც მას იცავს გარემოს მავნე ზემოქმედებისაგან, თერმორეგულაციაში იღებს მონაწილეობას და ასე შემდეგ. და რაც მთავარია, სილამაზის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მოდი ესთეტიკას თავი დავანებოთ, მე მესმის გოგოების უფრო შორს დაწავა. მე ზუსტად გამოიკვეთა ჩვენი ინტერესი ლაპარაკობ და მინდა ალბათ თინათინის სილამაზეს ლაპარაკებს, მე მინდა უბრალოდ კანზე, როგორც ჯანმრთელობის ერთ-ერთ მნიშვნელოვან ფაქტორზე ვილაპარაკო. აი ეს კანის დაავადებები, რატომ არ მეკითხებით, არ ვიცი, ძალიან ბევრი რამე დაავადებია. აი ეს დაავადებები, ვინაცალა ალექს, ვინაცალა, ჩვენ გვაინტერესებს სილამაზის ფორმულა, ასე ვთქვა და ალექს, მე მაინტერესებს ჯანმრთელობა, იმიტომ რომ ზოგჯერ შეიძლება ლამაზე ესაც სილამაზის სტანდარტების მიხედვით დამუშავებული კანი საერთოდაც არ გამოიყურებოდეს ექიმისთვის ჯანმრთელად და სულ სხვა რამეებზე მიუთითებდეს. და ამიტომ აი ამ თემას სამგავრცობთ, აი მე მინდა ვთქვა, რომ
საქართველოს ძალიან მდიდარია წყლებით და ეს ჩვენი მართლა ბუნებრივი ის მდიდარია რომ დღეს ჩვენ შეიძლება შეგვილია ნუ მილიონ ნახევრიან ქალაქში ონკანის წყალი დავლიოთ ის რომ ეს საფრთხეს არ ქმნის თუ მოდის რა თქმა უნდა დღეს ჩემ დილა დაიწყოთ რომ წყალი არ იყო უბრალოდ ზაქში თუ მოდის რა თქმა უნდა ეს წყალი შეიძლება მივირთოთ მაგრამ გარდა ამის არსებობს ძალიან ბევრი ტიპი წყლები საქართველოში ეს მინერალური წყლები არსებობს რომელიც ვახსენეთ მაგრამ გარდა ამის არსებობს წყლები რომლებიც სპეციალურად კანის დაავადებებისთვის სამკურნალო გამოიყენება. ხო და ანუ წყალს შეიძლება ქონდეს არა მარტო გამალამაზებელი და გამახალგაზრდელი ეფექტი, არამედ სამკურნალო ეფექტიც. სამკურნალო ეფექტიც და სამკურნალო ეფექტს აუცილებლად შუაგულ ქალაქში თბილისში აუცილებლად დავიწყებ ჰიგიენის პირობების დაცვით. პირველი რაც წყალს აკისრია, ეს არის ჰიგიენური პირობების დაცვა. იმიტომ რომ შემდგომ ჯამთველობაზედაც ლაპარაკის 11-ია და სილამაზედაც ლაპარაკის 11-ია. ამიტომ პირველ რიგში კანი უნდა იყოს სუფთა, ანუ წყალი გამოვიყენოთ როგორც კანის სუფთა ჩენარჩუნების საშუალება და შემდგომ ვიფიქროთ უკვე სილამაზეზე და რა თქმა უნდა ჯამთველობაზე. თბილისი და საქართველო მართალად სწორად აღნიშნეთ, ძალიან მრავალფეროვანი მინერალური წყლებით არის ცნობილი. ჩვენ ვიცით მხოლოდ ვთქვათ თბილისის გოგირდიანი წყლები, რომელიც კანის დაავადებებისათვის არაჩვეულებრივია და ალბათ მოგეხსენებათ, რომ ძალიან ბევრი კანის დაავადება სიმშრალეთ მიმდინარეობს და ეს არის ქრონიკული დაავადებები და კიდევ ნუნისი მინდა მოვიხსენოთ, რომ ეს ხოცების არ პოპულარულია ძალიან ცოტა ადამიანს აქვს ინფორმაცია ნუნისზე, მე მგონი რაც ძალიან მნიშვნელოვანია რომ გაუშვათ. და თბილისის გოგირდოვან წყლებს გარდა იმისა, რომ გოგირდის საბანოში მივდივართ, აქვს პოპულარობა ასე და სამკურნალოდ არა. ამიტომ კურორტოთერაპია დერმატოლოგიაში ერთ-ერთი მნიშვნელოვანი შეიძლება და ითქვას ნაწილი თუ რაღაც განხრა, რომელსაც ყურადღების მიქცევა აუცილებლად ჭირდება. ეს წყლები შეიცავენ განსაკუთრებულ ნივთიერებებს, ზოგი კირკინას, ზოგი გოგირდს, რომელიც ასე ვთქვათ, ზოგი მაგნიუმს შეიცავს, რომელიც კანის გაღიზიანებული კანის დამაწყნარებელი, დამარბილებელი, დამატენიანებელი და ამქერცლი. ახლა სამედიცინო ერენზე რო ვთქვათ, კერატოფიზური და კელატოპასტიური მოქმედება ახასიათებს. ეს არის ისეთი უნიკალური მახასიათებლები ჩვენი ბუნებრივი წყლების, რომლის არაღნიშნვა არაფრთ არ შეიძლება და რომლის ყურადღების მიქცევა. არ ვიცი რამდენად სწორად ვამ შეკითხვას, მაგრამ შეგვიძლია ვისაუბროთ თქვა კანის კონკრეტულ დაავადებებზე, რომელიც შეიძლება განიკურნოს სწორედ წყლით. იცით რა, კანის ქრონიკული დაავადებები, რომლებიც ცოტა შეიძლება ითქვას, რომ გარკვეული რემისიებით მიმდინარეობს და ის თუ რამდენად ხანგრძლივია ეს რემისია, ჩვენ შეიძლება ვიმშოთ მის განკურნებაზე. იცით, პაციენტისათვის ეს 10-წლიანი, 20-წლიანი რემისია შეიძლება განკურნების ტოლფასი იყოს. აქ როგორც ასეთი წყალი არის მხოლოდ კურორტოთერაპია, არის მხოლოდ დამხმარე საშუალება იმ ძირითად მკურნალობასთან და კანის მოვლასთან ერთად, რაც აუცილებლად უნდა, ნუ დატენიანებას გულისხმობს სხვადასხვა საცხების საშუალებით. რომელიც კანს აუცილებლად ჭირდება და კურორტოთერაპია გარდა ამისა, ანუ ერთად ესენი ერთად უკრავენ კონცერტს. კომპლექს შექმნიან. გარდა ამისა, ნუნისი ეს არაჩვეულებრივი ადგილია ხარაგაულის რაიონში, სადაც ბუნება, კლიმატი და წყალი ერთად არის შერწყმული. ასეთივე ძალიან ბევრი გვაქვს უბრალოდ არა კომფორტულად მოწყობილი რაჭაში, იგივე სვანეთში ძალიან ბევრი, ყაზბეგში იღრება უბრალოდ ეს ყველაფერი, თუმცა მოსახლეობა თვითონ ამ წყლებს, რომლებიც არის იქ, არაჩვეულებრივად იყენებს და გადასარევად იციან. აი კანის რომელი დაავადების არა, რო კანის დაავადების ის არის. მოდით ქალთოთინესთან გადავიდეთ ახლა შეკითხვებით და დაუბრუნდეთ სილამაზეს. შეიძლება. მე მაინტერესებს ერთი რაღაცა. არასდროს არ მიგრძნობს. დაგითმობ, ოღონდ ერთ რაღაცას ვიკითხავ, რაც მეც რაღაცა შეიძლება დაგაინტერესებს, მე ზუსტად ვიცი. ასევე კოსმეტოლოგიაში ძალიან ხშირად იყენებენ ხოლმე წყალს და წყლის მასაჟებს ცელულიტის მოსაშორებლად, ხო? ხო იყენებენ წყალს? წყლის ალბათ დაავადებენ წყალს. მე ესე ვიცი რომ იყენებს. შეიძლება კოსმეტოლოგიური პროცედურაა რა, და ალბათ იყენებს. და ასევე უნდა თქვათ ის ახსენეთ ჩვენ თბილი წყლის სახე ჩამბანა და რამდენად
იყენებენ კოსმეტოლოგიაში, ხო იყენებენ ცივით ბილიცის მიმაცრებლად, და ასე შემდეგ. კონტრასტულ ისიც რა შეასაქმე, ხა დღევანდელ დღეს უკვე საბოლოოდ ადრე აი ბევრი წლების წინ იქნებოდა ესეთი პროცედურა, იმიტომ რომ შეიძლება მაშინ არ იყო ამდენი რაღაცების საშუალება, რაც გვაქვს დღეს. ახლა როგორ გითხრათ, რომ დღევანდელ დღეს ცივი და ცხელი აბაზანების პროცედურებს ვაკეთებთ? არა, რა თქმა უნდა. ეს ხდება უკვე აბაზანებში. დღევანდელ დღეს ჯერ ერთი ყველა კარგი პროდუქტი შეიცავს გარკვეული რაოდენობით წყალს, რა თქმა უნდა. არსებობს კიდე ცალკე თერმული წყალი, რომელიც შეგიძლიათ სხვადასხვა ბრენდზე გამოშვებული აქვს და აპრობირებულია და მეც ძალიან შეგაჩნდა. იყენებ კი ბატონ, არ ჩამოთვალოთ რეკლამაში ერთ ფოტოს. ეს იცით რა, ზუსტად უნდა ჩამოთვალო, იმიტომ რომ აი ეს პროდუქცია, რომელიც შემოდის საფრანგეთიდან, ცნობილია ივროშე, ურიაჟი, ავენი, ლარუშპოზე, ეს სულ ბუნებრივი თერმული წყლებია. ჩვენთან ეს წყლები იღვრება ეს. აა, მართალი ხარ, ამ შემთხვევაში გეტანული. ამიტომ უნდა გაგვესვა ხაზი. ეს იყიდება ბალონებში საკმაოდ იაფი არის, არის იაფი. მიკროელემენტებით გამდიდრებული წყალია, რომელიც აი იმ ონკანის წყალთან, რომელთაც თავს ვიწონებთ, ვერანაირად ვერ მივა, ანუ იმაზე უფრო კარგია და გამოიყენება არა მარტო კოსმეტოლოგიაში, არამედ დერმატოლოგიაში და საერთოდ ძალიან კარგია. ანუ ამ თერმული წყლით დანამო, ასე ვთქვათ, სახის დღის განმავლობაში არის ძალიან კარგი. ძალიან კარგი. თუ რა თქმა უნდა ამას ვახერხებთ. იგივე აი სამსახურში მიმავალ ადამიანს, რომელიც გარკვეულ საათებს ატარებს სამსახურში, ხა მაკიაჟზე ვერაფრით ვერ გამოიყენებს თერმულ წყალს. ამიტომ თუ გაძლევთ საშუალებას თქვენი სამსახური და დღის რეჟიმი, რომ ეს წყალი გამოიყენოთ, არის ძალიან კარგი. საფულში ახალმე ყველაზე მეტად მასახერხებელი, როდესაც მაკიაჟი საფულში ყველაზე გამოყენებადი პროდუქტია, ესე რომ ვთქვათ, იმიტომ რომ რატომღაც ესე ამბობენ, რომ საფულში ხდება უფრო მეტი წყლის აღქმა. წყალია უბრალოდ პატარა მაში ბალონებში ეწოდებულში პოპულიზატორიან მეშვეთებს ხოლმე დაინამო სახის კანიკი, რომ არ გამოშრეს. კიდევ ერთი კონკრეტული შეკითხვა მაქვს, მსმენია ასეთი რამ, რომ ოდესაც სახეს ვიბანდა უკვე შევთანხმდით, რომ მაკიაჟის მოშორების შემდეგ უკვე თბილი წყლით უნდა ჩამოვიბანოთ, სახე მაშინვე არ უნდა შევიმშრალოთ. ვაცადოთ რომ შეშრება წყალი თავისით. ჯერ ერთი კანი, აი როგორც ქალბატონმა თამარმა ახსენა, კანი არის ყველაზე დიდი ორგანო ჩვენი ორგანიზმის, რომელსაც ძალიან ბევრი ფუნქცია აქვს. მათ შორის აი ეს ნივთიერებათა ცვლა, ტემპერატურული ცვლა და ასე შემდეგ, ხო? კარგი, ძალიან კარგად იწოს კანი ყველაფერს. ამიტომ მაქსიმალურად ვცდილობთ ხოლმე, რომ წყალი იქნება ეს თუ რომელიმე სხვა ვიტამინების შემცველი, იგივე ბუნებრივი ხილი, ბოსტნეული რძის პროდუქტი, ყველაფერს ვცდილობთ, რომ ვასწავლოთ ჩვენ პაციენტებს, რომ სახში შეიძლება თავის მოვლა. შეიძლება ყველაფერი გამო იყენო სახის კანზე. რატო ვეუბნებით, რომ დაიტოვოთ 20 წუთი, 30 წუთი, 10 წუთი თუ სიტყვაზე რაღაცა კონკრეტული არ გციამოთ. იმიტომ რომ კანი საკმაოდ ღრმად თვითონვე იწოვს ყველაფერს. რაც ჯერდება. იგივე აუცილებლად, იგივე ემართება წყალსაც. როდესაც კანი გარუჯულია, ამ შემთხვევაში განსაკუთრებული მოქცევა სჭირდება და მოვლა სჭირდება. თუნდაც აი წყლის განსაკუთრებული უნდა დატენიანდეს გარუჯული კანი. აი მარტო წყლის დალევა ვერაფერს. მარტო წყლის დალევა სამწუხაროდ არ გშველის. იმისთვის რომ არ გამოშრეს გარუჯული კანი, ეს არ აქვს მნიშვნელობა. ბუნებრივად იქნება მზის ულტრაიისფერი სხივებით თუ სოლარიუმით. რატო ვარ ჩვენ დერმატოლოგები წინააღმდეგი აი სოლარიუმ? ასე რომ გვიყვარს ყველას. ასე რომ გვიყვარს ყველას. იმიტომ რომ კანი, ამ კანის ეპიდერმალური შესულ მუდმივად განცდის განახლებას და ის მას უნდა კონდეს იმის საშუალება, რომ თქვათ, საფხულში მიღებული რუჯი გადასცილდეს, ანუ ეპიდერმალური შრის მკვდარი უჯრედები მოცილდეს, მოხდეს კანის განახლება. კანს ამოსუნთქვის საშუალება უნდა მივცეთ. კანს ამოსუნთქვის საშუალება უნდა მივცეთ, რომ შემდგომ უკეთესად შეასრულოს თავისი დანიშნულება და თავისი ფუნქციები. უამრავი ფუნქცია. და ამასობაში ჩვენ ზამთარ საფხულ სოლარიუმში ასე ვთქვათ, ზემოქმედებთ, რა როგორ შეიძლება, ძალად. ძალადობ კანზე. საკუთარ კანზე ძალადობ. კანზე ძალადობ, რომელიც ასე ვთქვათ, ნელ-ნელა გვაჩვენებს იმას, რომ ჩვენ სწორი არ ვიყავით წლების გასვლასთან დაკავშირებით. ასე წლის შენცულობა დაიკავებს ამ დროს შენკაში და ნადრულად დაუბრუნდება. დატენიანება გარედან აუცილებელია. Ну, ვისთვის ზამთარ-ზაფხულ, ვისთვის მხოლოდ ზამთარში, როდესაც კანი ისედაც ბუნებრივად შრება.
მეგონი დავწყოთ ჩვენს როგორი დიდი მნიშვნელობა აქვს რომ სწორად მოგუაროთ კი ჩვენს კანს სტუმრებს ძალიან დიდი მადლობა ასეთ საინტერესო საუბრისთვის ჩვენ ჩავისვენებთ სულ ცოტა ხანს რეკლამის შემდეგ კი კლავს ამეთ თემაზე განვაგრძობთ საუბარს არანაკლებ მნიშვნელოვანი თემაა ხო ძალიან განსაკუთრებით ბავშვებისთვის და მშობლებისთვის რომელსაც პატარა ბავშვები ხავთ აბა მშობლებო და ბავშვები სკოლის სასაკის ბავშვები განსაკუთრებით კი იმიტომ რომ ეს მაშინ შემდგომი ცხოვრებისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი ამასაკში ამ პრობლემაზე ყურადღება ის მიგცა. დაგველოდეთ რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით.